ძალიან დიდხანს ვჭობდით, სად დაგვეყენებინა კამერები, რომელ კუთხეში, ეზოც რო ჩანდეს, სახლიც რო ჩანდეს. იქიდან გამომდინარე, ეზო ძალიან დიდია, სრული პერიმეტრის გაკონტროლება სწორად უნდა მოხდეს. ეხლა, რაც მოვიკითხე, ყველაზე მისაღები ფასი, კომპანიის სახელი არ ვიცი, კონკრეტულად ვესაუბრებოდი ბატონ ნიკას და ასე ვთქვათ, შეირჩა კამერების რაოდენობა, მოვიდნენ და ეხლა ამონტაჟებენ. რო დავამონტაჟებთ, გაჩვენებთ. აი ესე. გარდა იმისა, რომ შეგიძლია რაღაცნაირად მშვიდად იყო და დახედო შენ სახლს, ასევე შეგიძლია დახედო ხელოსნებსაც და ყველაფერს, რაც შენს სახლში და ეზოში გაინტერესებს. ესე ჩვენი გამწვანებული აგარაკი. შენ შემწვდისთვის ბლომად არის როგორც ხედავთ. მთავარია საკეიფო მიზეზი ბევრი გქონდეს. ესე ჩვენი კამერები. ერთი აქ არის, ერთი ხეზე, მოკლედ წინ კიდევ იქ და ყველა კამერა ერთმანეთს აზღვევს. აივანზე.